მოგვიკვდებოდა. რა მექნა რა ისა გავაკეთე ისი გუშინ წინ. გუშინ არ იყო ერთი კვირი ცოტა. შენ ხო იყავი? ყველას ისა ყველას სამაიმუნო როგორ უნდა ვიყო მე? მერე? რა მერე რა? გავჭერი ეს ისა რა ისა და დაიწყე თავი. უკაცრავად ბატონო ნიკა, ძალიან მაინტერესებს, აი ცნობილი ადამიანები თუ სტუმრობენ თქვენთან. დიახ, რა თქმა უნდა. და ვინ ყოფილა? ჩვენთან ამერიკის პრეზიდენტი ჯორჯ ბუში. ჯორჯ ბუში? დიახ, ამერიკის პრეზიდენტი. აა. მე რას ვუტკავ თქვა ეხლა რომ თქვი უკვე. კარგი და მე როგორც ვიცი, რაი ჩემი ქმრის მგვარია, აცხადებს კონდოლიზა ბუცხრიკიძე. რუსეთის პრეზიდენტმა ედუარდ კოკოითი ერთგულებისათვის შეაქო. სიხარულისაგან კოკოითი ხელმეორედ დაიბადა. ახალშობლის ჭიპი უკვე მოსწვრა და რამდენიმე დღეში მიშა გადამედო, მიშა. რუსეთის ეს მდივანი, ეს მდივანი. დაწყებულ ნიუსი არ შეცვალოთ გამე. მოდი თამარ, მოდი. შუქები ჩააქრით რა. რას ეღირსე? მოდი. ბრავო! ბიჭო რას გავხარ? დატეკე შვილო. 10 ლარი დადე, ხო? ხო მაინც დავდე. ხო და ეხლა რომ მაინც დადე, გენაცვალე 10 ლარის ფხალი და ის ჯონჯოლი კი შეჭამე და ეგ ქათამი და ხაჭაპური რომ გაუშვი ყბაში მაგას მე დავამატე? მე დაგიმატებ მაგისას? არა, მუქთად უნდა იცი ყველაფერი. ო, აა დააღებ და გლიჯავს ყბაში ეგრევე და კი არ იმას კი არ იცი. და აი დედოფალს აშკარად ეტყობა რომ აღარ უნდა ცოლად გაყოლა. შრობ! მოახნა ეს გაზა. შენი ჭირიმე აი ჩვენი სიყვარულზე გაუმარჯოს! კაია. კაია. ერთი კარგი ჯიგრული ჩამამისხი რომ დავლიო რა ერთი რა. ისა გვაქვს რა ქვია ბადაგონი, ბადაგონი. ბადაგონი გაქვს? კი. რომელი ბადაგონი? სიჩერტო? სიჩერტოც გვაქვს. სიჩერტო გვაქვს. შეხედეთ რა დღეში აქვს ფილტრი. რა დღეში აქვს ფილტრი? ეს რამხელა არის კაცო? ღორი რო იქნები ადამიანი, რა რას ვლაპარაკობ? ეს არის ძალიან არა შეხედე? შემეცოდა კაცო პაციენტი. რამხელა ფილტვი გქონია? ცუდად თავარ, სერიოზულად შენ გული ამერიო. ხო. შო. კარდიოგრამას დავხედავ მე ეგეთ. აბა. დედა რამ ხელა ფილმია? ამის ბრალი ყოფილა. შო. ამის ბრალია. ეტყობა. რამ ხელა ფილმია კაცო. ქუჩარაქები რა. დიდი მადლობა რომ მობრძანდით. დიდი მადლობა. ეს ყველაფერი ამოიჭრება. დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ. ძალიან სასიამოვნო იყო რომ მობრძანდით გადაცემაში. აქ მერთ წყალობდეთ და იყავით ჯანმრთელები და ბედნიერები. აქედან გეხვევით. მიდი ვანო, მიდი. ესე იგი, მე მინდა გითხრათ რომ ერთმანეთს მიდი. მაცადე, მაცადე. ჯონ დი! ჯონ დი! ქალბატონებო და ბატონებო, დღეს მე ამით გემშვიდობებით. უნდა გავიდე? გადი ბლად, გადი!.